Sau cunosc iqos xseneba xseneba da qurtxeva imati sau cunosc iqos xseneba xseneba da qurtxeva imati sul mar matma ketelta shinagani svenus da natesama matman daimqidros kveqanai amin Kriste aghzdga sakhelita mamisaita da dzisaita da tsmindisa sulisait Idă ertfel da meram denet, mitumat esrodesat, xirat, țirat, da xirat, veziarabit, mitumat es, raca es xiria, mașin colazemet, atigznoba, turogorișet, evna, aris, uplisagan, roca, adamiani, stilops, stilops, da stilops, sul, hutis ziebit, ischoros, hutis ziebit, idzinebdes, hutis ziebit, iguidzebdes, da. Sva sapikreli, ეს იყოს უმთავრესი sapikreli, da, ყველა sapikreli, ამასთან შეჯერებული იყოს. Da, ამის გარეშე, ყველაფერი აზრს კარგავდეს. Მადლობა ღმერთს, ამ კვირისათვის, ჩვენ ამ კვირას მართლაც ძალიან ბევრი მსახურება ჰქონდა და კიდე გვაქვს. Da, მე ვფიქრობ, რომ ეს შინაგანი მდგომარეობიდან გამომდინარე თუ იქნება, და ეს გარეგანი ტემპი თუ შინაგან მდგომარეობასაც Dacă da, sau zâlian cărgi. În toroctii săhureba, ceirua, colaze didi arăt că mertma da guitova. Misi sășuale bit că merti țion tânaris, misi sășuale bit țion budam șeguidzeli arom. Îmi câtilin tcrem si schmagavi gonot romel să zdresc cu țulob dit săhurebași. Romel tânăr tătăt țion sazovarze gaudivart. Anu maradil si tos chleși șeudivart. Magra misi chmis mosmena, misi chmis mosmena ioli arăris. Imisatvis, rom adamianma tveni ketili mtskvemsis khma gavigonot, rogorc dges kitkhulovdit, saciroa adamianuri zalis khmeva, imito ro ghmertma qvelas missa sashualeba. Adamianuri zalis khmeva, rom davinakhot, gavigonot, movisminot, davinakhot. Magram tven vitsit, rom dgesats aghmovikitkhet mravals aresmis, mravali arkhedavs. Da mizezi, mizezi, ratkma unda ჩვენ როგორც ხშირად გვითხავს უპირველეს ყოვლისა ეს ადამიანის საკუთარ თავში ჩაკეტილობა ეს საშნელი სიამაყე ამპარტავნება რომელიც ადამიანს არ აძლევს საშუალებას ღვთისათვის გაიხსნას და აი ეს სიამაყე ადამიანური ვლინდება იმ სიტყვებში რომელსაც უფალი გვეუბნება სახარებაში რომ ჩვენ თვითონ ვამბობთ რომ ხედავთ ჩვენ თვითონ ვამბობთ რომ გვესმის ჩვენ თვითონ ვამბობთ რომ ბრმები არა ვართ ყრუნი არა ვართ Da, când am gămăm dinare, când am gămăm dinare, pasuiesc găblobiți în așept găbit. Sînam duleșii, adamiani, curuțari, da brămațari, taviuna da im dablos, da im, trăț im are, ramdeni meșem tăuvați, când ați eleșii roța, părme bișega gădeben, Iesu, ceo David, iso, șeguițcale. Ce onda vahiaro, ce onda sibrumă, emito, rodesa, ce onda masar vahiaro, da ce onda guax pretenzia. Pretenzia rom hedaut, pretenzia rom gvesmis, pretenzia rom qualapers khdebit. Soret mashin iqeba chveni problemebi da es aris ara marto titouli adamianisatvis problema, aramet mteli erisatvis. Chveni eri ar aris eset karg mdgomareobashi sheleba ase itkvas. Amas chveni garemo samqaro, chveni garemo adasturebs, romelshi chven tskhovrobt. Da, ჩვენი ერი და ეკლესია ყოველთვის ერთად იყო ეხლაც ერთად არის მადლობა ღმერთს რომ ყოველთვის ერთად იყო კარგ საქმეშიც მაგრამ ცუდ საქმეშიც ერთად ვართ ამიტომ ერი და ბერი არ გვამსხვდები ძალიან და ეს სიმძიმე რომელიც არსებობს ერში და რომელიც არსებობს ეკლესიაში ან უპირატესად ეკლესიაში დაქიდან გამომდინარე ერში და პასუხისგებლობა უპირატესად რა თქმა უნდა ჩვენზეა ეს სიმძიმე ძალიან მძიმეა შეიძლება ასე ითქვას ძალიან შემაწუხებელია ძალიან დამდგმელია და ხანდახან შეიძლება ასე ითქვას უიმედობამდეც კი მიყავს ადამიანი მაგრამ მეორეს ხრივ ადამიანი რომელიც დაინახავს საკუთარ ჯოჯოხეთს მისი ხსნაც იქ იწყება თუ ერი დაინახავს თავის სავალალო მდგომარეობას გულისხმობ არა გარეგანს არამედ შინაგანს მისი ხსნაც მერე დაიწყება ხოლო თუ ჩვენი ეკლესია დაინახავს იმას რომ მე გულისხმობ საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას რომ ჩვენ ძალიან ბევრი რამე გვაქვს საკეთებელი ჩვენ არ შეიძლება თავი მოვიწონოთ ჩვენი დიდი წინაპრებით თუ ჩვენ არაფერს არ გავაკეთებთ ჩვენ არ შეგვიძლია ვთქვათ რომ
ყველაფერს ხედავთ, ყველაფერი გვესმის, ყველაფერი ვიცი და სწავლა არ გჭირდება. Მაგრამ თუ ჩვენ დავინახავთ, რომ არ გვესმის, არ ვერ ხედავთ და სწავლა გჭირდება, ხსნა სწორედ მაშინ დაიწყება. Მე გუშინაც თუ არ ვწდები, ახლა ამ თემაზე ვსაუბრობდი, იმიტომ რომ ეს ბოლო პერიოდია, ეს თემები ძალიან ძიმეთ მოვიდა ჩემამდე. ჩემგან დამოუკიდებლად მე სულაც არ მინდა ამ თემებზე ვისაუბრო. მე პირიქით სიხარულზე მინდა ვისაუბრო, ბედნიერებაზე, იმ სიხარულსა და ბედნიერებაზე, რაც უფალმა მოგვიტანა. და ამით ვხარობთ, ამით ვბედნიერობთ და ეს რომ არ იყოს ჩვენს ცხოვრებას რა აზრი ექნება, მაგრამ არის ხოლმე რომ ჩვენგან დამოუკიდებლად რაღაც ჩვენამდე მოდის. Obiecturat arsebuli realoba romlis tanamonatsileni chvena vart pasxvisgeblebi ar sheileba tvkvat rom sadgats ragatsa tsudi khteba tvkvat ershian eklesiashi da tvkvat es chemi brali arari es me ar matsukhebs me chemi tskhovreba magd ratsonat is ukhniat me pasxvisgeblobas vixsni ar sheileba amis gaketeba uperoles qovlisa chven khristianema es una vitsodot imetoro ქრისტიანობა არის იქ, სადაც ერთობა ქრისტეს, სადაც ერთ სხეულად ყოფნა არსებობს. როგორც კი შენ იტყვი, რომ მე ამ სხეულის ნაწილი არა ვარ, შენ ქრისტიანიც არ ხარ. ყოველთ ეზიარები, ყოველთ ეძებ უფალს, იმიტომ რომ მაშინ ეგოისტი ხარ, ჩვეულებრივი. ქრისტემ ეკლესია დაარსა და არა გათითოკაცებული ადამიანებისაგან შემდგარი რაღაც ორგანიზაცია, ეკლესია, რომელიც მისი სხეულია და თავის თავში შევკრიბა. Ამიტომ შეუძლებელია რომ სხვის სიტკივილი არ გვაწუხებდეს და თუ სხვა ცუდად არის ჩვენ კარგად ვიყოთ. Და თლიანად როცა ეს პრობლემა დასანახი გახდება მეტნაკლებად, კიდევ იმორებ გამოსწორებაც და მაშინ დაიწყება ჩვენ. მე ძალიან მეშინია, ყველაზე მეტად მეშინია არა იმისი თქვათ რომ ჩვენ ვაშავებთ იგივე სასულიერო პირები და მრევლიც, არამედ იმისი რომ აი ამ მდგომარეობაში ძალიან ხშირად ისმის ეს, რომ ჩვენ ყველაზე კარგები ვარ. დღეს მე ძალიან სასიხარულო დღე მაქვს, იმიტომ რომ ჩემგან ჩემთვის მოულოდნელად ორი ჩემთვის უცნობი საკურთხეველი არ გამოდიან საკურთხეველი. ორი ჩემთვის უცნობი სასულიერო პირი თან თეთრები რო ჩაიცოს, ერთმანეთსაც არ იცნობენ თურმე. მეც არ ვიცნობდი ამან. ხო და თან მე ასე წითლებს ჩასმული და ეს ანგელოზებივით გავამეცხადენ და რაღაც იმედად მივიღე ღვთისაგან რომ მივხედავთ აი ამ ფიზიკურად ცუდად ვიყავი ეს დღეები ამ ყველაფერის გამო რაც უცებ კონცენტრირებულად მოვიდა ჩემამდე და мама თომასა და мама გიორგის მოსვლამ რაღაც იმედი მომსა რომ რაღაც ანგელოზებივით მოვიდნენ თეთრად შემოსილები. ძალიან ბევრი კარგი სასულიერო პირია ჩვენს მართლმადიდებელ ეკლესიაში. იმდანაც ბევრია ეს და იმდანაც კარგები არიან, რომ შეიძლება ასე ითქვას, რომ აი მართლა ანგელოზებივით არიან, თავიანთი ცხოვრების წესით, თავიანთი მისწრაფებით, თავიანთი გონხურვალებით, თავიანთი მაძიებლობით. პრობლემა ისაა, რომ ისინი არ ჩანან. და რო არ ჩანან ისინი, ეს ბრალია ბევრი რამის. მათ შორის მრევლის ბრალიც არის, ესე მგონია. მთელი ერისა და ბერის ბრალია. მე ვფიქრობ უფალი ამ ადამიანებს გარკვეულ დრომდე ინახავს და ეს ყველაფერი არ შეიძლება ესე დარჩეს. არ შეიძლება დაფარ იყოს დაფარული რომელიც არ განცხადდება, ცუდიცა და კარგიც. არ შეიძლება სანთელი აანთო და მაგიდის ქვემოთ დადგა, როგორც უფალი გვასწავლის. ეს უგონურება სანთელი ანთებული უნდა მაგიდის ზემოდან დადგა. და მე იმედი მაქვს რომ დადგება დრო ჩვენს ერში და ჩვენს ეკლესიაში, როცა ყველა ეს ანთებული სანთელი მაგიდის ზემოთ დაიდება და აი დაიდგმევა. და მთელი ერი განათდება და განათლდება. და მაშინ დაიწყება ჩვენი გამოფხიზლებაც, გამოღვიძებაც და ის ბედნიერება, რომელსაც ჩვენ ყველა ასეველით. და რა ბედნიერება? ქრისტეს ხედვა, ქრისტეში გაერთიანება. ჩვენი მომავლისკენ იმედად ყურება, რომ ჩვენ გვეცოდინება, რომ ჩვენი შვილები, ჩვენი შვილიშვილები ისეთ გარემოში იზრდებიან, სადაც ისინი ქრისტეს დანახვა შეძლებენ, ქრისტეს იპოვიან, მათ ეს პრობლემა არ ექნება. ისინი არ გაირყვნებიან იმ გარემოთი, რომელსაც ნებსი თუ უნებლიათ, ხელოვნურად თუ ჩვენი ინიციატივით, ჩვენ თვითონ თუ გარედან გვიქმნიან და გვქნით, რომელი გარემოს დამღუპელია თითოეული ადამიანისათვის. თორე ჩვენი ცხოვრება წამის ყოფა. ჩვენ ესე იმიტომ ვნერვიულობთ, ესე ამგვარად იმიტომ განვიცდით, რომ ჩვენი ცხოვრება ამ ქვეყნიური ძალიან მალე მთავრდება და მერე იწყება ის, რასაც ნამდვილი სამშობლო ქვია, რასაც მარადისობა ქვია, დღეს მიცვალებულთა მსახურება აღვასრულებ. ღვთის წინაშე
რამდენად ადამიანი განიცდის ეს სხვა საკითხია, მაგრამ ღვთის წინაშე ახლა ერთად ვიყავით, აქაურებიც და წასულებიც. Და წასულები გაცილებით მეტნი არიან, აქაურები გაცილებით ცოტანი ვარ. ჩვენც მალე წავალთ. Და ამიტომ დრო იმდენად ცოტაა, რომ მოსასწრებათა გვაქვს ჩვენი საკეთებელი გავაკეთოთ. Ჩვენ აქ იმიტომ კი არ ვზრუნავთ ჩვენ სამშობლოზე, ან ეკლესიის, თქვათ, გაჯანსაღებაზე, მეუგულისყოფ ეკლესიის ადმინისტრაციულ ადამიანურ ნაწილს. Იმიტომ კი არ ვზრუნავთ, რომ ჩვენ აქ სამოთხის მოწყობა გვინდა. Ჩვენ ვერდები და ცოტახანში მივდივართ, ან ახალგაზრდობაში შეიძლება წავიდეთ. Ჩვენ ეს გვინდა უფლის ერთგულებიდან გამომდინარე. Რასაც ქრისტე იქმოდა, იმას ვაკეთებთ. Რასაც ქრისტე იზავდა, ის უნდა გავაკეთოთ. Და ეს ყველაფერი მარადისობას უკავშირდება. Ჩვენ ვაკეთებთ არა ამ სოფლისათვის, არამედ მარადისობისათვის, რომელიც ამ სოფელში იწყება. თითოეული ჩვენი ქმედება, თითოეული ჩვენი სიტყვა, განწყობა, დამოკიდებულება ერთმანეთისადმი. Ყველაფერი ეს მარადისობაში იქნება აღმეჭდილი. ეს უკვე აღბეჭდილია მარადისობაში. Ამიტომ ღმერთის შეგვეციოს და არასოდეს არ დაგვავიწყდეს ეს რომ ჩვენ მარადიული არსებანი ვარ და ჩვენ აქედან გამომდინარე უდიდესი პასუხისგებლობის წინაშე ვდგებით. Თითოეული ჩვენი საქმე, თითოეული ჩვენი ქმედება, ერთმანეთთან ურთიერთობა, საკეთებელი, ყველაფერი უნდა გაკეთდეს ისე, როგორც სათნოა უფლისათვის და რასაც ჩვენ ადგილას ქრისტე იზავდა, ისე უნდა ვცხოვრობთ. Მაშინ ჩვენ ლოცვასაც ნაყოფი ექნება. Ცოცხლებისთვისაც, მიცვალებულებისთვისაც. Ღმერთი შეგვეციოს. Და როგორც მე დღეს ესე იმედიანად გავხდი, ესე იმედიანად ყოფილიყავით სულ. Ოღონდ, ოღონდ, ჩვენ ბრძოლას არ დავაკლოთ. Არ შეიძლება ადამიანი იყოს პასიური. Საერთოდ პასიურობა ნებისმიერ საქმეში არის მომაკვდინებელი ამ საქმისათვის. Პასიურობა ქრისტიანობაში არის მომაკვდინებელი ჩვენი სულის ხონებისათვის. Უნდა ვიყოთ მაქსიმალურად აქტიური. Ოღონდ ეს აქტიურობა უნდა ვიცოდეთ, რას ნიშნავს. Უპირველეს ყოვლისა, ეს არის შინაგან ცხოვრებას და მაძიებლობას. ქრისტესი, მაძიებლობას ღვთისა, ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობის ძიებას. Ეს პროცესი არასოდეს არ უნდა გამოითიშოს ჩვენგან. Ჩვენ რატომ არის ძილში ჩადენილი ცოდვა? ძილშიც არ უნდა გამოითიშოს ადამიანის გული, ძილშიც ღმერთს უნდა ეძებდეს. ეს გულმხურვალება არის საწინდარი იმისა, რომ ჩვენ ჭეშმარიტად ქრისტეს მოწაფენი ვიქნებით. Სხვანაირი ქრისტიანობა არ არსებობს. ქრისტე შეგვეციოს და ღმერთმა აცხონოს. ჩვენი მიცვალებული ღმერთი შეეციოს ჩვენ სამშობლოს, ჩვენს ახლობლებს. ღმერთი შეეციოს ჩვენს იერარქებს, ეკლესიისას, უმაღლეს მაღალ იერარქებს გულისხმობ. ღმერთი შეეციოს მათ, რომ მათი ლოცვითა და მათ მიერ ნაჩვენები გზით ევლოს ერს და ეკლესიას, რათა ვცხოვნდეთ, ამინ. ქრისტე აღსდგა. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამის და ზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ. აი, დღეს თქვენთან ტაძარში სტუმრად. მოხარული ვართ იმისა, რომ მოგესა საშუალება რათა ერთობით გვედიდებინათ ჩვენი შემოქმედი. ჩვენი უფალი და ჩვენი არყოფობიდან ყოფობაში შემომყვანი უზენა ეს ღმერთი იესო ქრისტე, რომელმაც კეთილინება ჩვენთვის განკაცდა და ცოდვებისაგან გამოგიხსნა. მადლი მას და დიდება მას. და ე ღმერთმა წმინდა დავით მეფსალმუნის სიტყვები ჩვენზე კეთილა დაღასრულოს. რაი არს კეთილი, ანუ რაი შვენიერ, არამედ დამკვიდრება იძმათა ერთადო. ამ ქვეყანაზეც მებრძოლ ეკლესიაში ერთად დაგვამკვიდროს უფალმა და გვაბრძოლოს, რათა სათასასუფეველში ერთად ერთობით შევიდეთ და იქ ვიზეიმოთ უკვე უფალთან მკვიდრობა და ჩვენს დიდ წინაპრებთან, როგორც მამოობძანა და ჩვენს დიდ შთამომავლებთან, რომლებიც დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს აუცილებლად ეყოლება მკვიდრობა მოქცეს უფალმა ღმერთმა სათასასუფეველში. ამინ. მოხარული ვარ თქვენთან სტუმრობისა, მოხარული ვარ მამოს მხრიდან მასპინძლობისა, მოხარული ვარ იმისა, რომ მომეცა სახურებისა და ამ ტაძარში ქრისტეს სისხლსა და ხორცთან ზიარების საშუალება. ღირსელები, გახარებულები და მადლოსიდები ვიყავით. გაიხარით. ამინ. შერას გვეტყვი. მადლობა ღმერთს პირველ ყოვლისა, ყველაფრისათვის და ზოგადად გონიერ არსებაში. ანგელოზნი არიან თუ ჩვენ, ღვთისხადა ჩექმილი ადამიანები ყველაზე
უდიდესი თვისება რაც არის, ეს არის მადლიერება და ერთმა მოგწეს მადლიერების უნარი, მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის, მადლობა მამა თეოდორეს, მადლობა თქვენ სიყვარულით დახვედრისათვის და ეს სიყვარული არ მოგშროდეს, არასოდეს არც მიწაზე და თუ მიწაზე არ მოგეშვება ცხადია მერე მარადისობაში სიყვარულში ვიცხოვრებ, რასაც ღმერთი გაიხსნა. მამი ჯვარზე ხوار დადგება. ამასობაში მე ბარძიმს მიიღებ და მე გარეთ დაგხვდებით. გაიხსნა.